შუდაა, მეგობრებო, აქ ერთი ერთ რაღაც სიძნელეს შევეჭეხეთ, როგორც ჩანს, კრისტიანოს სამყაროში რა. როგორც ჩანს, არ ვიცი, ვინ როგორ პინები გადმოგიტრიალათ, მაგრამ ხალხო, პირად შეწერს. კრისტეს მოსлист უნდა გეშინოდეს თუ არა, ავა, ერთი ამ კითხვაზე გამეცით პასუხია. ახლა გეთვით რა, ხალხო وينჯ გაწვენილი არ ახარ და გეზარებათ და ტრაკები ვერაგიღიეთ და ვერ გაგიწვენდიათ ეგ თქვენი წოდები და ვერ შეერთებულ ხართ ქრისტეს და ვერ გაგიგიათ რა არის ქრისტე? იმად ეშინიათ, რა თქმა უნდა თქვენ შეგეშინებათ და ეხლა ჩვენ ვკითხე, ვისაც გვინდა რომ ქრისტე ვიხილოთ და ვისაც وينჯ ველით სულ მოუთმენათ რომ ქრისტე ვიხილოთ ვერ გავიგე, وين გითხრათ თქვენ იმიშე არის ყოს მერაბონიანის რომ ეგ არ არისო ქრისტიანულიო ქრისტეს მოსვლა რო გვისუროთ ბიჭო, ქრისტეს მოსვლა რო ვისურვო? ქრისტიანული როგორ არ არის? გამაგებინეთ ერთი რა. ქრისტე ქრისტეს მინდა რომ შეuxდეთ და ქრისტეს მინდა რომ ველაპარაკო და ქრისტიანული არ არის რომ ქრისტეს მოსვლა მეორედ მოსვლა ვისურვო ქრისტიანმა? აბა ქრისტიანული ის არის თუ თავი варто ჯრებს და ველოდო რა? ის რომელსა უკუნის ველოდო რა? მეორედ მოსვლა გადავდო და გადავდო და ეს მიხაროდეს. უი რა კარგია, ეხლა არ მოვიდა, ეხლა არ მოსულა. მეორედ მოსლა ხახუთქენ ასე მოTypeId სადა ბანნაობთ ვინ გადმოგიტრიალეთ ეგ ტვინები ვინ როგორ დაბნელდით ესე რომ ქრისტეს მოსლაო არ უნდა უხაროდეს ქრისტიანцо აბა ვის უნდა უხაროდეს jewdevs? არავის არ უნდა გიხაროდეს ქრისტეს მოსლაო აბა რაში რაში გინდათ ეგ მეორეთ მოსლა და ვის ემსახურებით მაშინ? ანუ ვის თუ ძიწვინდები და ვის თუ ძადი ხარ ეკლესიაში თუ ყოველ წელს თქვენ არ არისურვეთ ქრისტეს მოსვლა ყოველ წა ამსა ყოველ წუთს ანუ აზე ხარ რა ტიპის ხალხი გაიჭი და რა ტიპის ქრისტიანები გაიჭი და მეზარება რა მოიცა რა ერთ ძავლებსში მინდა ვიცხოვრო ეგეთი ზუსტად ერთი პასუხი იყო ერთი ადამიანისგან მოიცა რა რა დროს მეორთ მოსვლა იქიცირეები მოხდება ო მეორთ მოსვლის დროს მე ცხოვრება მინდაო ჯერ ქრისტიანი ადამიანი ამას მეუბნება. რა გინდა? რა ცხოვრება გინდა, რომ გაიარო ფულზე პარპაშით მ მეძავებში სიარული და ეგეთი ცხოვრება გინდა? ქრისტეს ქრისტეს მოსვლა გადადო მაგის გამო? ამა ცხოვრების სიამოვნებით დაткеბე და ქრისტეს მოსვლა მაგის გამო გადადო და გადადო? კარის ჭუჭულიდანში გქონდა პორტალიდან გესაუბრები. პორტალიდან გესაუბრებით. ხალხო აזרძე მოდით რა, ქრისტიანები ხართ თუ იუდეველები ხართ, რომ გეშინიათ ქრისტეს გამაგები? რომელი ერთი ქრისტიანი იტყვის იმას, რომ მეშიニア ქრისტეს მოსვლისო? ვინც მშიშარაა, ხო? მშიშარას ქრისტე არ მიიღებს, რაც არ უნდა ქრისტიანი და მართმადიდებელი გერქვას, არ მიგიღებს. შენ თუ ეხლა გეშინია ქრისტეს მოსვლის? ჰარიცი როდის დაგადგებAO თავს და შენ თუ ეხლა გეშინია ესე იგი მაგარცუ დღეში ყოფილხარ ს Strafat წადი სახში და დაიწყე ლოცვა გამოეთრიე მაგ ეკლესიიდან თუ ეკლესიაში მაგას გასწავლეან რომ ქრისტეს მოსлау გაგიხარდეთო გადაიდო თქვენ დაღუპულები ხართ ხალხო თან როგორ იძახის იცი გადაადებინაო ქართულმა ეკლესიამო გადააადებინაო და თქვენ გმირები ხართო. იმას კი არ ჩვენ გმირები ვართო. თავისთავად კი არ თვლის, არა. თქვენ ხართო გმირებიო, რომ თუ ეკლესიამ გადაგადებინათ ქრისტეს მოსვლა და რა მაგები ხართო, ეს რა ქვია, მოდი გადაგიშვათ თავზე ხელიო. და ესენིས་დაადგენენ და ო, мамаო და ამლოცე, мамаო და ამლოცე. რა კარგია ქრისტე არ მოდის. ეს ეძან როგორ გეშინيات ქრისტესი ბიჭო ქრისტეს ეゲშინიათ რომელ მათ twinები გაგინათათ და გე გიცხრათ და ცხოვრება გასწავლოთ იმისゲშენ იმისი მოსulisゲშინიათ? იცით რატოゲშინიათ? მეკობრო გამოგიტენეს twinი ფანტაზიით. ეს მოხდება შიმშილი მოხდება, თქვენ კიდე ეს მუცლებს რო ვერ გაწდით,ゲშინიათ რომ შიმშილი გადაიტანოთ, ის სიცივე გადაიტანოთ, ის გადაიტანოთ, ეს გადაიტანოთ. ქრისტეს გამო შვილო, ქრისტეს რო ხილვის გამო, სიცივეც გადაიტანთ, შიმშილსაც და ყველაფერს შენ თუ ანთე გულანთებული ქრისტე ქრისტიანი ხქია და შენ თუ 유데웰ი ხარ მაშინ керекवस 유데웰ი რა მაგის ძედავატირე რა მართმადიდებლობას იწებებ მაგს იარლიქს ერთი გამაგებინე რა ქრისტიანი არის ის ვინც ჯვარს აიღებს და ზიდავს სიცივეში შიმშილში და ყველანაირ გაჭირვებაში შენ კიდე გინდა ნელ იძიდე თביל ოთახში და თავზე გიშვან ხელები, იმ მამავება Gabolon რო, აი, გეპატიება შვილო, გეპატიება, სასუბელი მე შეგიყვან, რომ გარდა ისევე მე წაგიკითხავ იქ წესებს აგიგებ და რაღაცა бла бла бла. ქრისტიანები თქვენ ხიათ, ვიღაცა ქრისტიანი წერს ახლა ისა, სიღაროსანი, უდა გეშინოდესო, ქრისტეს მოსვლაზე თუ არაო. რატო უნდა გაშეელოდეს ქრისტეს მოსვლილო? მაგან შეგაშინა რომ შიმშილი და სიცივე იქნება, გადასატანი. სამაგიეროდ რას მიიღებ? საუკუნო შეშმარიტება დამკვიდრდება. ბოროტებას სამუდამოდ დაესმება წერტილი. არ გინდა ბოროტება სამუდამოდ წერტილი დაესვას? ა ჯოჯოხეთში გინდა რომ იცხოვრო ესე როგორც ხარ ამ ტანჯვაში? მაშინ შენ ქრისტიანი არ ხიო ძაო. არც დაო ესე აასეთ იმოსლ ums ადამიანს ქრისტეანი არ უნდა ერქვას რა მას უნდა ერქვას იუდეველი ფშიშარა იليا მეორე ურია რო არის აგერ ვიჩით იმას يهგოვას ადიდებს და ცაბაოც ცაბაოტის მსახურია ეგ ქრისტეს მკვლელია ეგ შორენა ურია შორენა კიდე მაგისი შვილი ყოფილა თურმე შესაბამისად შეიმოსეთ ქრისტეს მანტია და ყველაფერი გააკეთეთ სატანიストური ხო, ნუ, მაგასაც ავლიან, რომ ეს გეშინოდეთ ქრისტეს მოსვლის, არა არა ქრისტე არგვინა გადავდოთ, გადავდოთ. შვილი ის უნდა გადააუდეს, ადуна გადააუდეს, საუკუნო საუკუნო სინათლე მყარდება, როდესაც ქრისტე მოდის, დედამიწაზე მთლიანად. საუკუნო სიცხლე მყარდება, ხალხო, საუკუნო მზე გამოანათებს, თვალებიდან გამოიხედავ აღარ იქნება შური და შეში აღარ იქნებაო და უსამართლობაო არ გინდა? გინდა რო შურში და შიში იყხო რო მეძაობაში და ასე შემდეგ? მაშინ კარგი, წადი რა თავი დაგვანებე, ჩვენ გვინდა ქრისტეს ღილვა რა. ჩვენ ვისაც გვინდა ქრისტეს ღილვა, იმ არა დავაშავეთ. თქვენ წადით რა სხვა პლანეტაზე გადაცხოვრდით, სადღაცა იქ შექმენით მეორე დედამიწა და იქი ცხოვრეთ, მაგთი თქვენ მრუშობაში და თქვენს ჩამხყვალ ცხოვრებაში და ჩვენ გაგვანებეთ, ჩვენ გვინდა ქრისტეს ღილვა. ხდებით რა ხდება? ქრისტე გინდა რომ დამკვიდრდეს ამ დედა მიწაზე და ქრისტე გინდა რომ მოვიდეს მალე, რაც შეიძლება მალე, აი დღეს ან ხვალ. აჰა, მოველცხო ცეცხლი იგი, რომელიც სრულად ამოგდგა, ამოგდა ფუ, ਵღავკითხო კაცო. აჰა, მოველ ცეცხლი იგი, რომელიც სრულად ამოგდაgo. ხრmalı ჩემი ალესული შენც თან ზედა დავა блаგवो. რუსთაველი მოდი ანუ შეგეშინ შეგეშინება თუ რამაზი ხარ მოდი კიდევ ერთხელ წავ წავიკითხოთ რუსთაველს რუსთაველს რუსთაველი რომ წავიკითხოთ რა ვინმე რამეს გაიგებს ის ანიბანი ვერ გაუგიათ აგერ უხსნი თევზი და ვერ გაუგიათ ხალხს rato ვერ გაუგიათ იმიტომ რომ გონება დაუბნელეს ხალხს ამ ყოველდღიური ცხოვრებისეული პრობლემებით გამოუტენეს თავი ამ ხალხს და ანიბანის ਵღარიიგებს, ანიბანი თევში რო ჩავსვი ვერიგებს რა არის ეს? თევზის ქრისტის სიმბოლოა, ის ვინც იძახის რომ ქრისტეა, რომ ის ვერიგებს თევზი rato თევში rato ჩავსვი. თევზი ქრისტის სიმბოლოდ არის, არიცით ეგ მე უნდა გასწავლოთ? ქრისტიანებო? ეკლესიაში ესეთ რამეებს არ გასწავლიან, ხო? ეკლესია გიგზალავენ განათლებას იქ მარტო მონა უნდა იყო და თავი უნდა ურტყა და შეცირულებები უნდა მიიტანო და მადლობა მანა мамаო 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 მამოო შუ мамаო უნდა გეკეროს პირზე როცა ქრისტე გეუბნება არავის არ უწოდოთ мамаო გარდა მამა ზეციერისაო ხო გადმოგიტრიალეს წინები وينხვით ბოლოჟამი უარია იაკობ იაკობას გადაუდია ქართლის სახელით ყო მას ქართულმა ეკლესიამ თუმე გადადო იزن ბოლოжами და უნდა გвихაროდეს გმირები ვარ თუმე რა. ვაი საწალო საქართველოს რა ჭის. ამაც დღე 엘ით მტერს არ ვუსურებ მტერს. კალაშას კარგად ვისვრიო. ღმერთის სიტყვა როგორ ისვის მაგას სულმე იგრძნობს ხო? აბა, მას მორჩა თქვენი თქვენი უკუღმართობა მორჩა რა ახლა წაღმაა უნდა წავმართოთ ყოველი ლაზარი გაგوامართინებს ენას ჩვენ ენას რომ ამოვიdevkit მაიმバイ მე თქვენ დღეს რა როგორც კი ენას ამოიძგავს ქართველი და გამართავს მე მაგათ ნახონ სადმე დაიmalloc ის არ ეცოდინებათ რა მართლა ეშინოდეთ მაგათ მამას უწოდებ მასში ღმერთი უნდა იგრძნო. არა რა, ეს ხალხი સુგადამრევს მე რა. თორმე როგორ მაგრა ეშინიაქ ქრისტე მე კიდე მიგუჟ რა გჭირთ მთქი ქრისტიანებო, rato ვერსწალოთ. რა უნდა ისაოთ, ქერ ეშინიათ ყოველას ქრისტეს მოსვლის, ქრისტეს მოსვლის ეშინიათ აზე ხარ? და მაგა ზეიმობენ თურმე რომ ბრავო დაស្გვიკრავენო ქართლებთან გადადეთ ეს ეკლესია. თან კარტი მაგა გადადეთო თავის თავს კი ართulis. თქვენო თქვენ ხართო ქართელები და ყოჩახთო შესაქები ხართო ამისთვის რომ ქართულმა ეკლესიამ გადა გადაგადებინათო. გადაადებინაო, წამოსეკიდებაც ხდები? ანუ თავის თავს ქართულ ეკლესიად ართulis. ქართელად ართვლის და ქართულ ეკლესიის ნაწილად თვლის. რა და ქართველებს აკებს რომ რა კარგია დიმპიტაორიდან პიტაორი აგერ მოდით შევწიოთ, ვწიოთ ყოველ წელს ჩვენ კлад ყოველ დღე ვკлад ქრისტე და გადავდოთ, გადავდოთ ქრისტეს მოსვლა და ვკлад და ვკлад ეს ქრისტე თურმე. הלალヘი მოგი블릿 თქვენ რა. ლაზიერი ჭადრაკის ყველაზე ძლიერი ერი ფიგურა არ უნდათ ქრისტეს მოსვლა. მიውდი, თავის ენით თქweis და თავის პირის თქweis. ა ვინც ბრმა არის და ვინც ხრუ არის, ვერ გაიგებს, ა ვინც ნათელ გონების ფრიზელი ადამიანები და ცოცხალია, ის გაიგებს და გაიგებს რა შეიძლება არის საქმე. აი რამდენი ვართ, ქრისტეს მოსვლა გვინდა და წყურია ქრისტესასაოვარი და ესენი კიდე თურმე და დამდგარან იქ და რა კარგიაო, არ მოდის ქრისტეო. ხალხო, ასე ხართ? ასე ხართ? ეხლა ჩავიხევ ამაზე. სანამ არ გაგაგებინებთ. საერთოდ გაგებაში და გარტყმაში არ არიან ამ თემის. არ არიან ხო, ალბათ ძალიან მაგარი ბერმები არიან, მაგარი ბოროტები არიან. ორი ორი ვერსია არა, ან მაგარი ბოროტები, ან მაგარი დებილები, სხვანაირად როგორ ავხსნა მე ვერ ვხდები. ეს პირიქი დააჩქარებს ქრისტეს მოსვლას. ლაზარეს ენა დააჩქარებს ქრისტეს მოსვლას, რაც უფრო გამართულ ენაზე დაუძახებ ქრისტეს, მith უფრო გაიგებს შენსას. ამიტომ ვმართოთ ენა, გავმართოთ ენა. ჩვენ ქართული ენა აღვადგენოთ, ლაზარე აღვადგენოთ, ისე როგორც დასაბამში იყო. და როგორც ქრისტე საუბრობდა ღმერთებთან. დავადებულები არიან ურიები როგორც სულიერად, ასევე გენეტიკურად. ქრისტე როჯვარსაცეს იქ დასამარ რედენენ, ხო, დასამარდნენ, არედენენ, ხო? და სამ არედნენ. მრელს აშინებენ ქრისტეთი. თელი გულით, ველი იმ დღეს. ხო, წარმოიდგინე ხალხო, რომ მრელს აშინებენ ქრისტეთი რა. არ უნდა ციბნელის დამთავრება და სინათლის დანახვა დანახვის ეშ ნიმიტომაც შეეც შავები და სუშავებში გამოიყვონენ გლოვიარენი გლოვიარენი და არიციანო ქრისტე აღდგა. ਵღარ უხარიათ ქრისტეს აღდგომა. თავზე გვირგვინები და ოქროები დაიდეს. რა ვიცი 1000 რაღაც ჩამოიკიდეს აქ. მეგობრებო, გავაცნობიენოთ, გავანდოთ ვილა პარაკოთ ვისაუბროთ, რაც შეიძლება მეტი როგორც ეგენი ადებილებენ ხალხს, ჩვენ და გავანათლოთ ხალხი, იმიტომ რომ ქრისტეს მოსulis ქრისტიანს არ უნდა ეშინოდეს რა. თუ ქრისტეს მოსulis გეშინია, მაშინ ეკლესიაშიც აღარ უნდა დადიოდე და Вообще საერთოდ ქრისტე შეხენება არ უნდა გქონდეს. თუ გეშინია ქრისტესი რა, ქრિસ્ტი არის ენი გამანათლებელი, მასწავლებელი და როგორ უნდა გეშინოდეს მასწავლებლის? ნუ გეშინოდეს რომ ქრისტეს რამე ისეთი არ კადრო რომ დაზი ანუ შენ და მისი ურთიერთობა, მაგრამ ქრისტეს მოსვლის უნდა გეშინოდეს ხო ხო? შოდვის უნდა გეშინოდეს თუ ქრისტეს წინასწარში არ შეchodო, მაგრამ ქრისტეს მოსვლის არ უნდა გეშინოდეს ნამდვილად რა. უნდა გიხაროდეს ქრისტეს მოსვლის. თამარას ფიქრობ, სოფლიოს როგორ გავაცნობ თავი? სტალინი და მედიაიციან მარტო და თან მედია შულების კლელი გამოიყვანეს შარშივართ ა პატრიცია პატრიცია შენ მაგაზე კი არნაიფიქრომ სოფიოს რა გავაცნოთ თავი შენ იცი რაზე უნდაიფიქრო შენ გაიცნო შენი თავი აი მაгазиე როცა შენ გაიცნო შენ თავს სოფიო მიchitz وينხარ შენ გონი ამ სოფიომ არიჩის وينხარ სოფიომ რომ არიჩოდეს وينხარ თავს წაგაძრობდა ეგრევე მაგრამ რა გგონიათ აქამდე ამდენი საუკუნების მანძილზე საქართველოს rato ქია საქართველოს იმიტომ ძალიან კარგად იცით მთელმა მსოფლიომ შენ ვინ ხარ. მაგაზე არი ფიქრო შენ გაიგე ის თუ ვინ ხარ შენ თავად და გაიგე ლაზარეს ენა, ალაპარაკდი ღმერთების ენით. ებრაელებშიც არის ტომები, ერთი ტომი გამოფხიზდება და ანტიქრისტეს საწინააღმდეგო წავვლენ. ბიჭო, ვერ ხედავთ ურიების შემოიყონეს აი ლევანტპეტრია შენმა, ივრითულად დაგვიჭყო কিতვა ლაიფებში. ჯერ ქართულად ხოლაპარაკობდა, ეხა დაგვიწყო ივრითულად ეთქვა. რა შეგჭირდება მაგათი ივრითი? წავიდნენ 25 თუ რამდენი ასობგერა აქვს? 40 გვაქვს ჩვენ. თავისას თვითონ ასწალონ, გასა ჩვენ ვართ ჩვენ, ჩვენ ლაზარები ვისწავლოთ. ძალიან შორს ვართ წმენასთან, მაგრამ შენ ყველა ვიდეოს უყურებ და ბევრი ლოგიკური რამ მოვისმინე და თუ შეgetChild ამომიგზავნეთ ეს თევზი და მასალა რომ გავერკვე. შოთა მმ пиратში მომწერე თევზით, ანუ ეს ეს სახელი თევზი და გამოგიგზავნი. იოანემ იორდანეში მონათლა იose ლაზ მეгруლ შანურით ქართულით. აჰმ. ხე დაშენ, როგორ გამოაჩინეს თავიანთი თავები. მაგრამ მე მაგ ძალიან მაგרת მიხარია ამ წამალაიძემ როალალაპარაკდა და როამ ხელს პატრიარქს. ცოტა ადრე როი ყოფილო, უფრო კარგი გემო მაგრამ ყველა ფერზე ეთქობა თავში დროაკრა. წამალაიძემ როალალაპარაკა თავში თავი. ღმერთმა გააძლიეროს რომ უფრო მეტი ამხილოს და მეტი ხალხი გამოვიდეს მანデდან და ამხილონ და ამხილონ საპატრიარქოშის შესული მთელი სიბინძურები. ღმერთს ვთხოვ ამას. הלალჰეი, ისვენე ჩვენი ვედრება. მეგობრებო, წავედი ახლა მე და მმ ქრისტეს მოსვლის მიხარია, მეგობრებო. თელი ამდენი ხანი ამას ველოდულობ, რომ მოვიდეს ქრისტე, მოვიდეს, გამონათდეს. და ესენი თურმე პილიქით უგმალოცულობენ. სამშობლო, სამშობია რო. სამოთხე სამება. ხო, მანჩე პირველ კლასელებივით რა წારોდან შეიძლება შევისწალოთ ამარ ეგ მასალა სანამ თემზამდნენ მივალთ ძალიან მინდა შევისწალო და ასეიდან დავიწყო მითხარი რა აა ირესა ირესა ნახე ყველაზე ადვილი საშუალება არის რომ ჯერ გაერკვიო რატომ არის რატომ ზის ეს ანბანი თებსში ამისათვის შენ ჭირდება კალამი random-ი მე ფერი კალამი ხატო ახლა შენს გეცოდინება გადახატე თევზი და შენ თვითონ ჩაწერე ის ასოები იმ თევზში და მე რე აი ლოგიკურად მიყევი რას რა რას გეტყვის განბანა რას გეტყვის ანიბანი რას გეტყვის და აი რომ გადაიხატავ მაგთევს ანუ გადაიწერ მაგთევს ხო მე უკვე სხვა ეტაპი იქნება პირველი ეტაპი არის აი შუ პირველი ყველაზე პირველი ეტაპი არის ასომთავრulis 40 ასოები რომ გვაქვს აი გო та тевში часова როგორც თავში ригідіта ричвитив націонаობებით ану 1 1 2 2 1 არის ა ანი куямас а ригідітив націонаობית 1 ა 2 არის бані бу ку бус бані куя 2 დაуцере гвердит да эзе часви ро имис михедт რომელი тевжиц ме макс хо да аба нахит ту раме шямчнет раме шецтомас шямчнет ам тевш тевში გამომიგზავნეთ, რომ აი აქ შევამჩნიე შეცდომა, თქვათ ხო? ეგ არის ყველაზე პირველი ნაბიჯი. და დანარჩენი ნაბიჯები მე თავის თავად მოვა. აი, ჩემს ლაპარაკებს მე უფრო და უფრო გაიგებთ და მე უფრო და უფრო ჩაუღრმავდები და უფრო და უფრო გაგიხსნებათ. თონიケ წავიკითხავ რა მომწერე. შვანურ და მეკრულენაზე ისითქმა შეიძლება. შვანური და მეგრულენაზე, მეგობრებო, შვანები და მეგრელები ვინ ხართ, უნდა დაგუხმაროთ ახლა ჩვენ ლაზურენის გაგებაში. ლაზარის გაგებაში, უბრალოდ, აა თქვა თევსში რაღაც სიტყვა ზის, თქვენ შვანურად ანუ ეგრულად ვინმე საუბრობთ, უნდა დაწეროთ, ეს ნიშნავს ამას, და ჩვენ შვანურის და მეგრულის უნდა ვისწავლოთ, რომ უფრო და უფრო გავიგოთ ყველაფერი, რაც ნიშნავს თევსში მოთავშებული ანბანი. განბანა, ანბანია გს გარეშე. ისກະ રહેશે rato, imito ro gani da bani g g g gan gamanshi tlebva. gani bani da ani thevzis tavshizis, thevzis tavshit ukhar gan banili khar ukve. an zalien zneliya, mogobro, vo is gasakebat? ai ra unda amis gagebas? etqoba kargat ar ar chans es thevzi tkoenta, nakh ai აი რა უნდა აი განვან განვანილ შეედავთ ეხლა აი განვანილი საწერია აბა მე3 მეორე და პირველი გეუბნება განვან განვანი და მეორე ბოლოში კუჩი ლიზის და მე3 მეორე პირველი და მე4 მე4ე იმიტომ რომ თევსის თევზის კუდი აგერ არის ლი აი ლიზის თევში თევზის კუჩი წარმოქმნის განვანი ლი აინ არ საძის ბანანი აი ბანანისაცის ხედავთ ბანანისაცის ბანი და ანიში ანუ ხო ადვილია რა ძალიან ადვილია ჩემი ჩემი შეხედვით, ამას პირველ კლასერში კი გაიგებს, მე ესე მგონია რა. იმ წერაი კითხვა, ვინც იცის, ის გაიგებს და ვინც წერაი კითხვა არ ისის, იმან ჯერ უნდა ისწავლოს წერა, მოხაზულობები და ასე შემდეგ. ეხლა მოხაზულობები თქვენ იცით უკვე ანបានის. გამშიდებებით, მეგობრებო, გკлау. არის დღეს შემოვა თუ არა კიდე ლაივში? ნახოთ. სამკუთხედის ერთი გვერდი არის ენერგია, მეორე ვიბრაცია, მესამე სიხშირე, 369 კომბინაცია. და შეwatcherის თონიკე 369-ს უნდა გამოიყენოს ადამიანმა, რომდესაც ქოროსის თვალს ხაზავს. ასოს ჩაკლაფა შეიძლება, იცი რომელი ასოს ჩაკლაფა შეიძლება? აი მაგალითად, შენ შექმენი ჩინ ნური, ხო? ჩინური. ჩინი და ური არის გამოდის ჩინური. შენ შექმენი სიტყვა, აი ჩინური, ნახე ახლა როგორ კარგად გაიგოთ, რას ნიშნავს ჩინური. თევსკად, თევსში გაჩვენებთ, რას ნიშნავს ჩინური. ხედავთ ჩინურის ad მოთავს და? თევში ეს კუთში და 28 ასობგერაში თევზი სადღაცაა ამ ნაწილში მუცლის ქვემოთ. ხედავთ, აი ჩინური პირდაפי შე익ნა. მერე კანთური, ნახეთ. კანთური, rato დავწერე ਇწით მეგობრებო? იმიტომ რომ აა ჩენგვაქს ასონგერა, ასობგერა, ქანი, თანი და ური. გამოდის კანთური, რომელიც მერე ინგლისურად ითარგმნება country. შეგვიძლია მაგალითად ეს ქანი, თანი და ური შეაკვეცოთ, ანიში არახვიდეთ და პირდაპირ ქანიდან თანში გადახვდეთ. ქან თუ ური, აი აქ წესთან ჩაიყლაპა ანი. აი ესე შეგიძლიათ იმოქმენდოთ. ხვდებით? ქანთანური და ქართული იქნება და როდესაც ახასოთ ხანს რანს მერე ისევ танს ვერე უნის უნი არის დაბლა და მერე ლის შეაერთეთ აი ესეთი ხაზો ხო შეგიძლიათ თამაში არა ათიქით ესე თევსში ისე სიტყვები ეძებეთ სიტყვები ეძებეთ საიდან რა იქნება და როდესაც სიტყვებს მოძებნით, მეგობრებო, ხო? მერე იქ მიხვდებით, სად უნდა იყოს малиლი, სად უნდა იყოს სად უნდა იყოს მაგალითად შვილი, ლი, სადაც არის. არ გამოიყენება ასობგერა ლასით, არამედ ლი არის შლება, მეგობრებო. ლი ერჩება ლით. აი, მე 40 ასობგერა არის ლი, სადაც არის შეგხვდება სიტყვაში ლი ის არის შლება. ანუ ლის პირდაპირ იღებთ და ეგრე სوادში გნით. მაგალითად Ba, li. Ba, li. Shakenas, gan, bali bali უნდა შეიქმნას მეორე ასობგერიდან ბანისაგან და მე-40 ასობგერა ლისაგან bali არის ერთი ხაზი და ჩვენ რო ეს ლი არ ავიღოთ ხო კუთში რომელი ლიცის მასინ ჩვენ მოგვიწევს სამი ასობგერის აღება ბანის ლასის და ინის აღება ანუ პირდაპირ მიადვილებს ეს ლი შენ ცხოვებას და გეუბნება რა პირდაპირ აიღე ბანი და ლი მაგალითად ქალი და ლი. ქანი და ლი უნდა აიღო. როდესაც შენ ხალი გინდა დაწერო. დოლ მენებიც ცალკე ვწელდები, ცેલી თემა. ურიებმა უარი ხომ არ თქეს რამზე? იმაზე, რასაც ქართველი ელი ის. ურია უარი ელი ელი ის. სავარაუდოდ ეგრია. გურიამ თქვა უარი. და ესეთი არსებობს ესეთი დავით ჯირეკიძე, რომელმაც ეს ური ური და ლი აიღო, მაგრამ ფონი მთლიანად ამოაგდო ანბანიდან. და მე მედავებარ რომ შენო საიდანიციო რო ეს სტორიაო. რას ქვია საიდან ვიცი? ფონი რომ არსებობს სიტყვაში ფონი, ჭალა, გრამაფონი, რა ვიცი, ფონი ხშირად გვხვდება, მეგობრებო. და ეხლა თუ ჩვენ ეს ფონი გადავხაზეთ, მაშინ ჩვენ ლაზარეს ვაмахინჯებთ და ესე იგი, ბოლოს სამი ური ფონი დალი არიშლება. ის შეიძლება მოაკლო, აი ურის შეიძლება იმოაკლო. ფონისად შეიძლება იმოაკლო და თქვა ურფონლი მაგრამ თვითონ ლი ლის ი არაკლდება ლი არის ლი აიდანარჩენ ყველგან შეიძლება იმოაკლო ენი ვინი შეიძლება თქვა ენ ვინ ზენთან ჰემერვე ჰემერვე კიდე ჩააუსით იმიტომ რომ ვიპოვეთ მეგობრებო ეს ჰემერვე იყო წართმეული ჩვენ ქართულ ამბანში რომელმაც მე მოგცა იმის საშუალება რომ გაგგეგო რას ნიშნავს ჰემერვე ჰემერვეთი ვიგებთ თუ როგორ შევიდეთ ხorosis თვალში ხorosis თვალი კიდე აგიღიედავ დონი არის დონი არის თევზის თვალში თევზის თვალი არის კიდე ხორის თვალსქმნის შესაძშენ ამ აი ახლა ვიგაჩნებთ ნახეთ როგორი რაღაც გამოვიდა მ სამკუთხედი, ნახეთ, ოდესაც შენ თეზის, დაღმავალი თეზის და აღმავალი თეზის თავებს შეაერთებ, მეგობრებო, ხო? აი ეს გამოდის, ხედავთ? ნახეთ, როგორი თავი გამოდის? აი ეს აგმავალი თევზი არის იოტათი რომელიც კალმახია, ანუ ძინა დინების საწინააღმდეგოდ მიდის. და ეს კიდევ არის დაღმავალი რომელიც არის ასონთავრული და დაწერილი მარცხნივ რომელიც არის მეგობრებო და ეს დონი, ნახეთ, დონი როგორ მოექსა დაвла თვალში რომელიც ის თევზის თავსში ქვედა მიმართულებით რომელიც ის და ზედა მიმართულებით რომელიც ის ხო? თუ კი ამ სამკუთხედებს ჩვენ შევაერთებთ, მივიღებთ აი შუაში რომ არის ეს ემბლემა, ლიის შავსად შიგნით, დონიც ზის შიგნით და აი ეს ეს ემბლემა გამოიყოფა, როდესაც ჩვენ ამიმებს ერთად ერთად შევაერთებთ. და ეს არის კიდე პორტალის გახსნა, თੁკი ჩვენ სიზუსტით გააკეთებ, მერე ამაზე შიგნი რომელი ასობგერებს მოთავស្დება, რომელი ასობგერებსაც მოათავსებ და რომი იღებს თამარის ჯვრის ფორმას, მივხვდები, რომ თამარი სურვი ამანბანით სარგებლობდა. თੁკი გასაგებად, მეგობრებო? дро როгори შეფერება ხომ არი ციт ხო дро არის დონი რანი და ონი აა და ჰემატრიულაც კიდე უკვე უნდა დავამატოთ თავში რიგიტი და რიცხვითი მნიშვნელობები და მე რე ისინი სხვა ინფორმაციებს გაწუდიან და ასე შემდეგ და ის ის უკვე წარმატებული წარმატებულად ვინც გაიარა პირველი კლასი იმათთვის არის ის თქვენთვის ძალიან ადრეა ახლა რო ახსნა ჰემატრიით მუშაობა როგორ არის ჰემატრიაშ უკვე შემოდის რიგითა რიცხვითი მნიშვნელობებით. ჯერ თქვენ იმეცადინეთ აი ამ სიტყვების შექმით და ცოტა გონება რო გაგი схარტდებათ, მეერე იმაზე გადავალთ. მეერე ის კითხები წამოვა და ასე. გემშილებებთ, მეგობრებო, დაღლილი ვარ ცოტა ახლა დავიშნე. ახლა მეძინებოდა ხანი მანდამიريكا ხანი მან ხანი მან ხანი მან და მეერე იმან მომწერა და მეერე თქვენ გაგიჟიარეთ და ეს ამ თელი ამデイხანი ესე მიდის დრო დაჭკარდა ჩემთვის ესე ტრიალებს ეს წავედი მეგობრებო აბა გაკოცეთ ბევრი მიყარხართ ყოლა ვარ ხართ ხდები ნახე როგორი რაღაც გამოვიდა მიყარხართ ვარ და ხართ